დამიცადო ცოტა იქნება კრახი არ განვიცადო ჩემი მაცადი ნიტვინი ვამეცადი ნოდავ ცადო ცოტვაში ფეხი გთხოვთ ბოდვაში არ ჩამითვალოთ არ გამთავლოთ თავმიძები დექცევა დამიდაროთ არ მიდ რომაული ციფრები წერო სტოპის ბოლოს ბოლო ბოლო მინდა ჩემი ხ ბოლომდე გაგაგონო ჩემ გამგონო ისმინ ავტორი ნახე პოემის ნახე რითმები რა შვება ჩემს ხელში თუ რა მუელის როგორ ხაშავ ლექსიკას მე აზროვნებას ტექსტს მიგავს ინსტრუმენტალი თუნესის ჩემი ფიქრები მას მიყავს როგორ სურს უნდა და ისე თავისნებაზე მატარებს ასარაფებს საშალოთი შევასება პატარებს მრჩევას ვადებს ჰიპ-ჰოპის წინესესია სვატარებს ჯერა უღმო ხეფიან და ასაცომ დაატანენ ახალგაზრდა ფირჩევდი დრო სწავლით გაატან შეცდომები მოკალი შენში ქალიშხალს გაატანე არ ვიცი ვინ ასამბობ არ ვიცი ვინ ასიტყვის გადმოცემული ფიქრები ბიძზე თამაშია სიტყვის იქნიწუთას იქნი დროს და ვითლიბარებს ვიღაცას თავ შევავინებ ვიღაცას შევაყვარებ არ ვიცი ვინ ასამბობ არ ვიცი ვინ ასიტყვის გადმოცემული ფიქრები ბიძზე თამაშია სიტყვის იქნიწუთას იქნი დროს და ვითლიბარებს ვიღაცას თავ შევავინებ ვიღაცას შევაყვარებ ვაღებარებს ეგრევე ფარდა ამაფარებს გამოჩენ არ მეღირსა კულისები და ნუჩულად დამაპარეს გამეპარ ასაკი და მოვლენებს წინ უსწრებდი ვისაც კარგი უნდა და ჩემთვის მე იმას არ უსმენდი მეტყოდა ის რომ წუხა არის ჩემი წამალი მე მინდა გაზაფხულობით ის თუ მქონია სამანი შენი საპანი თქმი გრილი აქცების სავალი მრავალი გადა სატანი დავჩა გეტყვი ჯერ სატარი გეტყვი ჯერ სადახ დაშობილი ფარდახა რომელიც ისხილებს ოთახში არ უშვებ და ხანდახ და ხარდა მხარდა ყვები ნაწერი ფერწერი მოგევლი რომელმაც ხატვა არ იცის აზრების ქნიდი რომელიმეს მაშა სადამე განახომა და ჩემი და მაშენი კავი მადამ სიბერეში განაჩენი თუ და მე ვერ ხდებოდი აქ თუ ჩემთვის სიკეთე ქსურდა რატოღაც ეს თავში ბურდუ უფრო მეტად აიბურდა არ ვიცი ვინ ასამბობს არ ვიცი ვინ ასიტყვის გადმოცემული ფიქრები ცია თამაშია სიტყვის იქნიწუთა ციფრი დროს და ვითლიბარებს ვიღაცას თავ შევაძინებ ვიღაცას შევაყვარებ ასეც ხდება ხოლმე.